აუცილებლად უნდა ითქვას ის, რომ ფინანსური ვერ გადაჭრით მთავრეს პრობლემას, ეს არის ვალუტის შემოსვლა ქვეყანაში, ვალუტა შემოქმედება. Da, ეს არის ცოტა, რამდენიმე მილიარდი ლაპარაკი ყოველდღიურად შემოდიოდა, რომელიც ამყარებდა ჩვენს ეროვნულ ვალუტას. Და პირველი ამ პრობლემას ვერ გადაჭრით. Უმოძრავია, იმიტომ რომ ფინანსური ფონდი ჩვენ საქართველოს მოქალაქეები გადავაადგილდებით და ასე ვთქვა, ვსარგებლობთ სიტუაციაზე და ფინანსური პრობლემებით. Თუმცა ამ დროს გარკვეულ ფასს მოქალაქე ხარჯავს სასტუმროში, შეიძლება სასტუმროებში საკონტროლო ობიექტები. Თუმცა ყოველდღიურ ობიექტებში თუმცა სამხედრო პროცესის ობიექტები თუმცა თავისუფლებია გადასახადის და უნებრივია რომ შემოსავალს ვერ მიიღებს. Rabati, მაგალითად, რამდენადაც ვიცი, მეტი არსებულა ის მომარეობა მუნიციპალიტეტის ბალანსზე. Rabo, ანუ გამოდის რომ პერიოდს ფანტა მუნიციპალიტეტი უნდა დააფაროს. Მას არ კონდა ეს ფული ბიუჯეტში გათვალისწინებული, მას შემოსავალი უნდა მიიღო რამდენადაც ხო. შახსანთურ სტარტაპს დაახლოებით 1 მილიონი იყო ეს შემოსავალი. ხომ? Რომელიც თავად რაბათის ეთნოსობას ხმარდებოდა. Თუ ეს გადასახადიდან სრულიად თავისუფლება მოხდება კულტურული მოსაკრებიდან, მაშინ მუნიციპალიტეტმა უნდა გადაიხადოს. ვიდრე რაბათ შემახვალდა, ხო, საიდან ეს ფული სახელმწიფო ამას არავა. საიდან უნდა მოიტანოს მუნიციპალიტეტმა ეს ფული. როდესაც ასეთ გადაწყვეტილებებს იღებს ხელისუფლება, სხვის საკუთრებას, სხვის ბალანსზე არსებულ ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის ბალანსზე არსებულ ობიექტებს ეხება და ამთავისუფლებს მას გადასახადებისაგან, მაშინ მან უნდა უხვად მუნიციპალიტეტს ან მისცეს დამატებითი ფინანსები, იმიტომ რომ ამ ობიექტებს შენახვა სჭირდება და ეს მუნიციპალურ ბიუჯეტს აწევდა. ამიტომ ამხრივ ზოგადად საერთოდ გამბედრებული დენა რომ შემიხვდა ძალიან ორი ალბათობია ეს თავრობა გამოაცხადა რომ ჩვენ მაგალითად ფეღავაც ბიზნესთან და მაგალითად კაში კონების გასაკეთებლად ეს არის პროპოზიცია. პროპოზიცია საკუთარ დაბლობრივი ბიზნესია. იჯარის სახელს არ ვახდებინე შენობა ნაგებობა რომელიც ნაკირავზე ხდება იჯარის სახელი დაწერილია. ამ შეღავათები რომელიც გაკეთდა მუნიციპალური ბიზნესების სახელს ზოგიერთი მუნიციპალიტეტისათვის კონების გადასახადი ძალიან სერიოზული შემოსავალი იყო, იგივე ბოლნისისთვის, იგივე რუსთავისთვის, იგივე ბორჯომისთვის მაგალითად მას რეგიონში. ეს ნიშნავს თუ არა, ბატონო ირაკლი, რომ პრინციპში ჩვენ ვალუტას შეუქმნის პრობლემას? ორი სერიოზული წყარო ჰქონდა, ჩვენი ეკონომიკა ისე არის დასული, ორი სერიოზული წყარო გვაქვს ვალუტის დამყარებით. ო, ალბათ ეს ერთი არის სტატული ჩვენ თანამომავლების გადმოცული ფუნდა მეორე იყო ფული. ეს არის ორი ყველაზე სერიოზული წარო აღწერა. ეს ვალუტა შეუქმნის პრობლემას, შეიძლება შეუქმნას პოპულარული პრობლემა თუ ცენტრალობა პარმი იყო რაღაცა ფასები და რაღაცა რეზერვების. სერიოზულად საფიქრალი არის ამ მიმართულებით, იმიტომ რომ რამდენადაც ფრანს ვალუტული სეზონი პოლიტიკური პასაჟი ლადა ეგებიანი ვერ იქნება საერთოდ. იმიტომ დიდადო ნაკადი ეს იყო უკეთი აზერბაიჯანის შემთხვევაში. სამივეში ლიძიმეთი მდგომარეობა არის ეპიდემიოლოგიური მოსაზრებები, ფაქტობრივი საკუთრივია რომ ძალიან დიდ რისკთან არის დაკავშირებული გახსნა მათი ტურისტული სეზონი ივლისში მე არ ვიტყოდი და იქნება მათ დაბისლა იქნება აგვისტოში. და ტურიზმის მეშნის რომ ეს არის გარკვეული გამოცოცხლება, განსაკუთრებით ძირითად ეს შეეხება ალბათ სასტუმროებს და ყველას ოფიო. მაგრამ ეს გასათვალისწინებელია, რომ თქვენთან მაინც მანძილები პატარა არის და ადამიანები როგორც წესი მაინც აიწევენ ისეთი მაგალითებიდან და ინდებია ამ საკუთარ საკონდებიდან გასცემ. ადამიანებს როგორც სოფლები გააჩნია, სოფლის სახლი გააჩნია, ბუნებრივია რომ ის ამჯობინებს აგარაკზე წავიდეს. კიდევ ერთი რეგულაცია, ვთქვათ, რითაც პრინციპში ტურისტი სარგებლობდა, სასტუმროს გარდა ასევე იყო მიბმული რესტორნები, ხო? სადაც, ვთქვათ, როგორც ჩვენთან საუბარში ამბობენ, იჯავშნებოდა და რეალურად თანხა ტრიალდებდა.
გარდა იმისა, რომ თქვა ტურისტი აღარ ყავს შემომავალი, ასევე ისეთი რეგულაციები დაწესდა, რომ თქვა იგივე ახალციხეში მაგალითად 2 დღეა რაც ნება და ერთად რესტორნებში გახსნილიყვნენ და სულ ალბათ იძე ჩამოსათვლად არის რესტორნები, რომლებიც გაიხსნა. თუნდაც იმიტომ, რომ ისე რომ გარესიცებენ ახალციხე რუსელებს ძალიან ცოტა რესტორნებს და გარესიცებენ. აი, რამდენად გართულებს რესტორნების მუშაობას ოხანაშვილის განცხადება, ნახავდით ალბათ, რომ მოკლედ ქელეხების ქორწილების და დღეობების აღნიშვნასთან დაკავშირებით, რადგან იგივე რესტორნების წარმომადგენლებმა ისიც თქვეს, რომ მოკლედ 3 და 4 კაცი რომ შედის რესტორანში, მათთვის თქვათ ის შემოსავალი არ არის, რაც თქვათ ესეთი დიდი სიტუაცია. რა თქმა უნდა, განსაკუთრებით რეგიონებში მნიშვნელოვანი შემოსავალი იყო ეს. ეს ის შეზღუდულია, რომელიც უფრო უცნობელია. თვითმართველობის საქმიანობების შესახებ რა შეგვიძლია ვთქვა? აი, პანდემიის პირობებში ზოგადი სურათი როგორი იყო? რამდენად ვთქვა იზარალეს თუნდაც თვითმართველობებმა და რამდენად სწორად გადადგეს ნაბიჯები? თუ ქონდათ რამე ინიციატივები? გარკვეულ კვლევას ვაკეთებ, ახლა მომწერე რეგიონში პრივატი აკეთებს პროგრამას, თუ არ შეასრულა წინდელის თავისი ფუნქციები. Ასეც მე სერვისი იმწოდება, რაც მისი ვალდებულება არის, ეს თავად ცენტრალური ხელისუფლების რეიტინგზე და მის გამოყენების კარის მოქმედებს იმყოფებით. მართლობა საკმაოდ ბევრი ადამიანია დასახლებული, ეს საკმაოდ სერიოზულია ის სერვისები, რომელსაც აქვს საშუალების სერვისი იქნება. ამ მომარაგებს თუ ასე შემდეგ ასე შემდეგ. ანუ ამ მხრივ საკმაოდ სერიოზულად დასაფიქრებელია, რომ მინიმალური კომპენსაცია მაინც მიიღონ თვითმართველობებმა იმისათვის, რომ მათ შეძლონ მომავლად ფუნქციონირება და იმ სერვისების მინიმალური გონებების გამართვა მიწოდება. ამავე საუბრობ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ალბათ შემცირება პირველ რიგში მოხდება ამ ტიპის პროექტების შემდეგობა. ვიცი რაც იქნება პასუხი რო შეიძლება გუბერნატორის ხალხს და გუბერნატორი არ შეიძლება არა გუბერნატორი ანგარიშ ვალდებული არ არის მოსახლეობის სიმაღლე თავობის სიმაღლე არ არის ანგარიშ ვალდებული და ვიტას აბსოლუტურად შეამაგებინა ინფორმაცია ის შემთხვევაში სამწუხაროდ და ამ ინფორმაციას მიმართავს იმ მერის ძინავდა რომელიც მაინც და მაინც არის და ეს ცუდი მხარე არის ჩვენი მართლობის სისტემის და სამწუხაროდ აი ამ კოვიდის პირობებში ყველაზე ნაკლებად ჩართულები პროცესებში იყვნენ მუნიციპალიტეტები, მათ მერები მიუხედავად იმისა, რომ ისინი ყველაზე უკეთ არიან ინფორმირებული იმაზე, თუ რა ხდება აპლიკაციებში. ახსენები სიტყვა არა, არ ახსენებს ეს კაცი ალბათ. ამ ისუს არის რაღაცა ის დეპარტამენტი, რომელიც რაღაცა ფული უნდა გადაგდო. არა, წარმოგდგენი. ხო? მეგონო მიდგომაც ასეთი არის ფინანსო სამინისტროს რომელიც გეგმავს. ეს უმართლო საკმაოდ სერიოზულად მოუწევს ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტს ბიუჯეტის შემცირებას პროცენტულ მაჩვენებლებში და აბსოლუტურად. სადარ მაგალ ჩვენთან ეს რაღაცა აბსოლუტიზაციის კატეგორიაში გადის და ყოველთვის გონიკოსად რაღაც უყურებ მიწმართველობა მხოლოდ ზარალზე არის ამ შემთხვევაში, ანუ ყველაფერი შეღავათებს აქვს უკეთეს ბიზნეს თუ მოქალაქე ეს ყველა თვითმართველობის ხობზე, ხოლოდ ცენტრალური ხელისუფლება არაპირებს ამ ფაქტის სამზღაურებას. რამდენიმე თვითმართველობა ზონასთან ძალიან სერიოზულ ნაწილს წარმოადგენდა მათი ცხონების გადასახადი, შემოსავლების სერიოზულ ნაწილს, მათი ბოლნისი მაგალითად.
დანარჩენი და მუნიციპალიტეტი რაც უნდა შედიოდეს მიწის გადასახადიდან და დაუშვებელი ხავს ხალხი მიწერი არის კონტროლობის არის მაგრამ არაფერი არ შეიძლება იმიტომ ფარმამდე მიწები აი ამიერგან დაუშვებელი და არაფერს არიღებს ფიზიკური პირისხონების გადასახადი კი უძახით კი კონტროლობის არის მაგრამ 40000 ზე ვით თუ არა შემოსავალი არის ის არავინ არაფერს აკადემიდან დაუშვებელი აკადემიკ კონტროლობის ფაქტიარი განთავისუფლება და მერე უძახით კი კონტროლობა ვერ მუშაობდა რითი უნდა იმიტომ ყველაფერი რა შეგავათოთ და აწერეთ ცენტრალურ დანიშნულებას ჩახოთ კვარტალური ბიუჯეტი. იმის გამო გამოიგებს და იმის მეშვეობით ადგენს და მეტი აღარ დარჩათ. ამის იქით უკვე რაც კონდა ბოლო თეთრსაც აღწევა. ახლა აი ამ გეგმით რომელიც დადო ცენტრალურმა ხელისუფლებამ და ის სერვისები რომ გინდა რომ ანტიკრიზისულ გეგმას გულისხმობთ ხო ბატონო? ო, თუ გვინდა რომ ამ ტურიზმს განვითარდეს, ძალიან დიდი მოდის, მაგრამ დასუსტდება ყოველი ჩვენთვის. ეს ნახები საიდანაც უნდა მოვიდეს. ელემენტარული სერვისების მიწოდება ხო არის აუცილებელი ფაქტორი და მართლა ძალიან გაიჭედებიან.